თუ შენზე, სწორად ვიტყვით, 10 კონკრეტული რაღაციდან ერთს მაინც წააგე. დაიხედე ფეხებზე. თუ მარცხენა ფეხზე, წინიდან მას კი უფრო ქვევით გაქვს ჩაწეული ვიდრე მარჯვენა ფეხზე, ეგრევე წააგე. თუ გყავს ძაღლი, რომელსაც ქვია ბუბუ, წააგე. თუ საწოლთან, ტუმბოზე ან მის უჯრაში გიდევს რაიმე ნებისმიერი ალერგიის წამალი, წააგე. დააჭირე დიდხანს კომენტარების ღილაკს. ამოვარდება 4 ემოჯი. ამოირჩიე ერთი და დააჭირე. თუ დააჭირე ამ ემოჯის, წააგე. მეხუთე, თუ ბებია შენს ერქვა ან ქვია ლამარა, მოკვდი. თუ სახლში მაცივარზე გაქვს მიკრული მაგნიტი, რომელსაც რამე ნაწილი აქვს მოტეხილი, წააგე. თუ გევასება ჩემი ეს კონტენტი, წააგე. მართლა კი არა, არ წააგე. თუ გევასება ჩემი კონტენტი, უბრალოდ დაალაიქე ეს ვიდეო. ეხლა კი მეშვიდე. თუ ტრაკზე გაქვს ხალი, წააგე. მერვე, თუ გვქვია ნიკოლოზი და თან ხარ მეგრელი, წააგე. თუ მეორე ადამიანი, როდესაც დააჭერ შეარს და შემდეგ მესენჯერს, არის შენი ოჯახის წევრი, მოკვდი. თუ დარჩით ვინმე ცოცხლები, ბოლო, მეათე, თუ ტელეფონის wallpaper-ზე გიყენია მანქანის ფოტო, წააგე და შენ ეს დაიმსახურე. ნამდვილად, რაღაცა დროს მანქანის ფოტო არის. არც ყოფილა მაგის დრო არასდროს. არა მგონი რომ მოგეგო, მაგრამ დაწერე თუ მოიგე და თუ წააგე, დაწერე რაზე წააგე.